Sahli sa apelacios sa samartlos uadu mosamartles, Tamar Alanias Ekutunis. Deklaracijis mihedvit, 500 kvadratuli metri sašeneba, sopel Tkhinualashi, Tbilisitan akhlos, prestižul Ubanshi, Alaniam 90.000 dolarad moakherkha. Tanats 1700 kvadratul metri mitzaze. Rogor shezlo, gasul tsels, mizerul tankhand, grandiozuli mshenoblobis dasruleba, mashin, rodesats samshenoblo biznesshi, pasebi katastrofulad iqo gazrdili. Am kitkvaze pasukhis gatsema mosamartlem aris urva da territoria strafad datova. Tamar Alaniam arts im kitkhvaze gvipasukha, ratom achuka miskmar sakhmtsipom 1500 kvadratuli mitsa Liloshi, otsnebis khelisuflebashi moslis shemdeg. Upasukho datova kitkhvebis sva gulukhvis achukrebis shesakheb. Tamar Alanias deklaratsiidan irkveva rom 14500 dollari dedisgan, mishvils ki 40000 dollari mamidisgan sachukra dakt miqebuli. Ratom ar khaws guluxvi natesavebi chven cheulebriv adamianebs da ratom khaws guluxvi natesavebi mains da mains mosamartlebs ratom khaws aseti guluxvi dedebi mamebi zmebi bizashvilebi mamidebi da ase shemdeg gobzandebt kargat tavat madlob batono revas didros ar tsagartlot es ki uzenaesi sasamartlos mosamartlis revas nadaraias sakhlia sopel digomshi 350 kvadratuli metri klanis tsevma mosamartlem deklaratsiis mikhedvit 100000 dollar დააშენა. 2014 წელს კი მიწის საყიდლად აღებული 30000 დოლარიანი სესხი იმავე წელს დაფარა. Ბანკიდან გამოტანილი მაქვს 92000 დოლარი. ამას გარდა კიდე ხო არის დეკლარაციაში მითითებული საჩუქა არის. ყავს მშობლები ხო? აი ესეც მაინტერესებს. რა საქმეანობს თქვენი мама ეს მაინტერესებს. დაიყიდა, ჰქონდა კლდანში ბინა, გაიყიდა ის ბინა და იქიდან მივიღე საჩუქრა დისტანხა. დამოყანო მშობლები. ხო, როგორც არის ახლა, მეკითხებით 5 წლის წინ ამდენ დეკლარაციას ზუსტად არ მახსოვს. Tidzali konebis gasamartleblat, sitqva sachukari nadaraias deklaratsiashits nakhsenebia. Mosamartle irtsmuneba rom tanamedrove vilis mshenoblobashi mamis sachukari puli daekhmara. 92000 aviga sabolo jamshi shesqis, sakhle dajda 100000 dollari. Kida iqo ragat sachukari, kho, romelis aris ragat patara bina gaiqeda kldanshi da imis tankha aris. Ar aris kolosalun tankha, kho? Zustad vak tsitebuli. Kho, kho, rogorts machuka ise mak tsitebuli. Da rato gachuka svadasva. Shvili var da imitoma. Ara, magazia. Rogorts chinda. Ai ertianat rato ar gachuka. Ლობის პერიოდში როგორც უჭირდებოდა мама ჩემია და ისე ვართ. Პასუხები ახლაც არც თუ ისე დამაჯერებელი აქვს. ორი წლის წინ კი უზენაესი სასამართლოს კანდიდატების მოსმენისას რევაზ ნადარაიამ მის მიმართ დასმულ კითხვებს ასე უპასუხა. საქართველოს პარლამენტის წევრთა რაოდენობას აქვს 11-ის დასმის უფლება. საკითხის აღწერის უფლება. 1/5. ბატონო? 1/13. კი ბატონო. რომელ კომიტეტს უნდა ეცნობა სამის შესახებ? იურიდიულს ალბათ. ან საპროცედურო არ ვიცი ხა ზუსტად ეს. რამდენ დღეში აგზავნის საკონსტიტუციო წარდგინება საკონსტიტუციო სასამართლოში პარლამენტი? არ ვიცი. დასკვნის შესვლიდან რამდენ საათში უნდა ეცნობოს პარლამენტის თავმჯდომარეს? ეს ტექნიკური დეტალი არ აქვს. მოსამართლე რევაზ ნადარაიას კარიერული წინსვლა, ისევე როგორც ფინანსური კეთილდღეობა, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან იწყება. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მის წინააღმდეგ აღძრული იყო სისხლის სამართლის საქმე, ის დაიბარეს პროკურატურაში, მაგრამ შემდგომ ეს საქმე შეწყდა და ის პროკურორი, რომელმაც რევაზ ნადარაია დაიბარა, ის პროკურორი დააწინაურეს და ის გახდა მოსამართლე. რაც იმას ნიშნავს, რომ აქ გარკვეული კორუფციული გარიგება შეიძლება და ყოფილიყო, ვინაიდან თავად რევაზ ნადარაია მხარი დაუჭირა ამ პროკურორის მოსამართლე დანიშნვა. თუ არ ვცდები, თავად რევაზ ნადარაიამ დაუჭირა მხარი იმ პროკურორის მოსამართლე დანიშნას, რომელმაც მის წინააღმდეგ დაიწყო გამოძიება და დევნა და მე შეწყდა ეს დევნა. კეთილშენი უჩდება ვისაც გონიება აზროვნება აქვს და აზრი აქვს შერჩენილი და ფსიქოლოგიურად და ფსიქიკურად ნორმალურია, მას კეთილშენი არ გაუჩდება, მაგრამ ადამიანი ეს კი ვასილ მშვენიერაძეა, თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე. მიუხედავად მისი შეფასებისა, მის მიმართ კითხვის ნიშნები მაინც და არაერთი არსებობს. რაც შეეხება ამ ქონებას, ამას ვაშენებ 2012 წელს. არა მაქვს მოწყობილი, თორემ შეგიყვანით დაგათვალიერებლებს, უბრალოდ არ არის ის ვიზუალი, ჯერ არ დაგისრულებიათ რემონტი როგორც მე. ხო, არა, რემონტი არ არის დასრულებული, რემონტი კი არა, ჯერ სამხედრო სამუშაოებიც არ არის დაწყებული.
2012 წელს ნაყიდი და დაწყებული მშენებლობა მშვენიერაძის დეკლარაციებში მხოლოდ 2014 წლიდან გამოჩნდა. 2017 წლამდე მოსამართლე არ წერდა არც იმ თანხის ოდენობას, რომელიც ამ მიწაში გადაიხადა. 37000 ლარად ნაყიდ მიწაზე 300 კვადრატული მშენებლობა მოსამართლემ მშვენიერაძეს თითქმის დასრულებული აქვს. თანამედროვე შენობას აქვს კომერციული ფართიც, მაგრამ მოსამართლე ამაზე საუბარს გაურბის. ეს არის 50 ჯიზე ნახეთ. მე იქ არ არის მითითებული კომერციულია თუ არა, ამიტომ გეკითხები. წერა კითხვა, ვინც იცის ის არჩევ ჩემო მკარდა. მადლობა. გარდა ლისისტმისა, მოსამართლე და მისი მეუღლე თბილისში რამდენიმე ბინას ფლობენ. მიცკევიჩის ქუჩაზე თამარ დოჭვირის საკუთრებაში 139 კვადრატული მეტრი ბინაა. ხოლო ფალიაშვილის ქუჩაზე ვასილ მშვენიარაძე ორ ბინას, ჯამში 130 კვადრატულ მეტრს ფლობს. რატომღაც ხდება ისე, რომ გავლენიანი მოსამართლეების დეკლარაციაში ვხვდებით ასეთ სოლიდურ საჩუქრებს. ჩვენ სხვა რიგითი შეიძლება ასე დავარქვათ მოსამართლეების, რომლებსაც არ უკავიათ სისტემაში მაღალი პოზიციები, მაგალითად არ არიან ასე ვთქვათ აფილირებულები ეგრეთ წოდებულ კლანთან, მათ დეკლარაციებში ჩვენ ვხედავთ აი ესეთი სოლიდური საჩუქრების მითითებას. ამიტომ რაღაცა ბუნებრივი ეჭვები ჩდება და მაშინ როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ სასამართლო სისტემაში არის კორუფციასთან დაკავშირებით პრობლემები, რა თქმა უნდა ასე დროს ხელისუფლებას უნდა ჰქონდეს ინტერესი, რომ შესაბამისად შეისწავლოს. გარდა ფალიაშვილის ბინებისა, დეკლარაციაში ვასილ მშვენიერაძე განმარტავს, რომ მშობლებმა ზესტაფონში რამდენიმე 1000 კვადრატული მეტრი მიწა დაუტოვეს, მაგრამ რეესტრში ჩანს, რომ მიწა არა მემკვიდრეობით, არამედ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მიიღო. ეს ადამიანი დაუმსახურებლად იკავებდა სხვადასხვა თანამდებობებს. საუბარი არის მაღალ პოზიციებზე სასამართლო სისტემაში, მათ შორის არის თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარეობა თავის დროზე, მერე იყო ის ქუთაის საპალაციო სასამართლოს თავმჯდომარე, მერე გადავიდა თბილისის საპალაციო სასამართლოში და იყო ერთ-ერთი პალატის თავმჯდომარე, მე ისევ დაბრუნდა თბილისის საქალაქოში. ხვდებით, ანუ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ იმიტომ რომ ეს არის კლანის გადაწყვეტილება, რომ მაქსიმალურად თავისივე ხალხის მეშვეობით დააკავოს ასე ვთქვათ ეს მაღალი პოზიციები, იმისათვის რომ სანდო გადაწყვეტილებები მათთვის სანდო გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. ნაზი ჯანეზაშვილის კითხვა მოსამართლემ შვენიერაძე წყობიდან გამოიყვანა. თქვენ ძალიან ბევრი თანამდებობა შეიცვალეთ ამ წლების განმავლობაში. მათ შორის ნაზის რომ არ ეთქვა, მომისაიში მზანდებოდა. ნაზის, ბატონო, ნაზი ბროგლას რომ არ ეთქვა, ჯანეზაშვილს რომ არ ეთქვა. თქვენ ხომ იცით ბატონო, წერა გითხრა, დაგუგლეთ ჩემი სახელი და გვარი, სად შევიცვალე, როდი შევიცვალე თანამდებობა, სად ვიყავი, ყველაფერი არის ისა დადებული ოფიციალურ საიტზე. კლანი თუ გაინტერესებს, ნაზი ბროგლასი არის კლანი. მეტი არაფერი რა. ვინ სასამართლოს გალენს გალანს ღავს, ვინ სასამართლოს ცუც ითქვის, ფინანსებს უყრის. გინდათ ყველაფერი გითხრა და ყველაფერი გამოგი ნაზი უხთის ფინანსებს. დიახ, დიახ. საიდან აქვს ნაზის? ნაზის საიდან აქვს? მაგ სხვა თემა არის. მაგაზე აქ სასაუბრო თემა არ არის. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასანქცირებულ კოლეგებთან დაკავშირებით, ვასილ მშვენიერაძესაც ზუსტად იგივე პოზიცია აქვს, რაც სახელისუფლებო პროპაგანდას კარგად ერგება. არცერთ მოსამართლეს კითხვის ნიშანი არ შეიძლება დასვას ნობილო. არცერთ მოსამართლეს ლევან მურუსიძე. არა ბატონო, ლევან მურუსიძე ვინც დაასანქცირა? არცერთი რა თქვი, არცერთი არ შეიძლება დაისვას კითხვის ნიშანი. რა საიდან შეიძლება? რომელიმე თქვენთაგან და შაყევით რა. თქვენ მოსამართლეს მიგაჩნიათ ეს დაწესებული სანქცია? თქვენ სხვა ელოდებით ბატონო ასე. რას? სანქცია. რაც უნდა ის გააკეთო? იმიტომ რომ იმერეთში ის გეტყვით და იმერეთში მაქვს ვაპისეული. გამოვაჩენ როიდები სახლი შორაპანში. იქ ჩასვას ვერავინ ვერ დამიშლის. ქართული ოცნება ტრადიციულად საკუთარ კლანს იცავს და უკვე ერთვეზე მეტია საგამოძიებო კომისიის შექმნას ხელს, ხმის მიცემის ჩაგდებით ან მასზე არ დასწრებით უშლის. მანამდე კი მოსამართლეების ქონება და მათ მიერ მიღებული საეჭვო გადაწყვეტილებები დაუსაბუთებლად იზრდება.